Zerdapir etoshia metsvarkhis sainformatsio samsakhuri sopo chakvetadzestan ertad sagaumshidobis randomime tsotchi tven nakhavts. Დაპირისპირება ბეშუმში სახალხო დღესასწაულზე. Ძალადობა ჟურნალისტებზე და ნაციონალური მოძრაობის მობილიზებული მხარდამჭერები. ვინ ამოიცნო ქართულმა ოცნებამ დაპირისპირების მონაწილეებში? პრემიები ჩინოვნიკებისთვის სტითიის შემდეგ. რას ფიქრობენ გურჯაანელები დამგებლებისა და მათი მოადგილეების ფულად ჯილდოზე? ის პრემიები რედიკო ხალხი ზაურიგო ნეებს ვაკაროკობენ. ხალხი მშიერი წყდება. ხალხი როჯერ მშიერია იმათ მიხედონ. ის 300 და 6000 არ დაეკარგება. ნაციონალურ მოძრაობას ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაში ადანაშაულებენ. ვის ეკუთვნის ვერტფრენი, რომლითაც შეხვედრებზე პარლამენტის თავმჯდომარე ჩადის? თუ ეს ინფორმაცია გაინტერესებს, ნებისმიერ იქნება ეს ტრანსპორტით სხვა ადამიანების ჩართულ პარტიულ აქტივობაში, თქვენ შეგიძლიათ ეს ინფორმაცია მიიღოთ. ეთერში ახალი 9-ზე რა მოხდა ზემო აჭარაში, ხულოში, კურორტ ბეშუმში, სადაც დღეს შუამთობას ზეიმობდნენ ბიძინა ივანიშვილს, ჰქონდა ასვლა დაგეგმილი მისთვის, რამდენ ცოტა ხნით ადრე პრეზიდენტის კორტეჟი გამოჩნდა. ბეშუმის შესასვლელი კი მანქანებით ჩახერდეს კოალიციის ლიდერი მხარდამჭერებთან ერთად ტერიტორიაზე ფეხით შევიდა, სადაც მას ხალხი შეძახილებით შეხვდა. პრეზიდენტის კორტეჟმა ტერიტორია მალევე დატოვა ისე, რომ ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების ლიდერი ერთმანეთს არ შეხვედრიან, თუმცა კურორტზე დილიდან მობილიზებული იყო მართველი გუნდის მხარდამჭერთა რამდენიმე ასეული. მათ ქართული ოცნების მომხრეები ალყაში მოარციეს, მათ მიერ მოწყობილ მეორე ბლოკადაში კი ბიძინა ივანიშვილი მოხვა. მორგის შეტევა კი ნაციონალების მხარდამჭერებმა ჟურნალისტებზე განახორციელეს, მათ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს მეცხრე არხის და მაესტროს გადამღებ ჯგუფებს. ჟურნალისტებს ისინი არც მუშაობის საშუალებას აძლევდნენ, მეცხრე არხის კორესპონდენტი ნათია როყვა შეეცა და დასახმარებლად პრეზიდენტისთვის მიემართა, თუმცა მის რეპლიკას, რომ მუშაობის საშუალებას არ აძლევდნენ, პრეზიდენტმა პროვოკაცია უწოდა. ტრადიციული სახალხო დღესასწაული შუამთობა წელს ჩხუბითა და დაპირისპირებით დასრულდა. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბეშუმში გამოჩენამ საგანგებოდ მობილიზებული ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების გაღიზიანება გამოიწვია. სახალხო ზეიმზე ივანიშვილის გამოჩენისთანავე დღესასწაულზე პყოფმა მიხეილ სააკაშვილმა ბეშუმი ვერტფრენით დატოვა. ეს პროვოკაცია პირდაპირ მოაწყო სააკაშვილმა, დაგეგმა, რომელიც თვითონ უშუალოდ მისი ხალხი ხელმძღვანელობდა. ყველანი ვინც იყვნენ აქ წამყვანები და ჩემ თვალწინ ვინც გაცემდნენ ბრძანებებს, რომ აბათ ვეშეკარით არ გაუშვათ, მიაწექით, იყვირეთ, მიშამიშა იყვირეთ, ესენ იყვნენ გამგეობების თანამშრომლები, მათ შორის არა ხულოდანაც იყვნენ ალბათ, მაგრამ ამასული თქვათ ხელვაჩაურიდან სხვადასხვა რაიონებიდან. დღეს აგრესიულები ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ჟურნალისტების მიმართაც იყვნენ. ისინი გადამღებ ჯგუფებს მუშაობის საშუალებას არ აძლევდნენ. სააკაშვილი ბეშუმში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ასვლამდე მივიდა და ადგილობრივებს სიტყვით მიმართა. ვინც რა არ უნდა ილაპარაკოს, ვინც რა არ უნდა გამოხატოს პოზიცია, ამასწინათ ერთი რომელიღაცა ადამიანს მოუკარი თვალს, პოლიტიკოს, და ესე იწახოდა, რომ კი ბევრი ააშენა მთავრობამ, ბევრი გააკეთეს ამ ხალხმა, კავიდნენ ეხა და ეხა ჩვენი მოსვლის დროც არის. მეტი საქმე არა მაქვს, რომ ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენ გადაგაბარავოთ და გაკრევიოთ. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბეშუმში მომხდარის პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. ადგილობრივები თითქმის არ გამოსვლან, იქ აჭარლების ადგილი ძალიან ცოტაა. აქ არის სხვადასხვა კუთხიდან სააკაშვილის მიერ ორგანიზებული და ამოზიდული ხალხი და აი ეს ხალხი სტანდირებზე და არ გვაძლევდნენ საშუალებას მიგოღო მონაწილეობა დღესასწაულში. და აქ დღესასწაული არცა. ეს არის სააკაშვილის დღესასწაული. აი ამ ტიპის დღესასწაულები მოსწონს სააკაშვილს. ეს კაცი არის და მისი იდეოლოგია არის მოწოდებული, რომ გახლიჩოს საქართველო და დააპირისპიროს ქართველი ხალხი ერთმანეთს. ჩვენ რა თქმა უნდა გვეყოს სიბრძნე იმის, რომ არ დაუპირისპირდით ჩვენ ძმებს, შემოგვიძლია წამოვედით, მაგრამ ეს იყო ძალიან კარგი დაფიქსირება იმ ფაქტების, რაც თქვენ კარგად ნახეთ. ბეშუმში საგანგებო დაყვანილმა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა ნაწილმა პროტესტის ნიშნად მართველი პარტიის მაისურები გაიხადა. გამარჯოს ყველას!
მიხეილ სააკაშვილი და მისი იდეოლოგია მოწოდებულია, რომ გახლიჩოს საქართველო, ქართველი ხალხი კი ერთმანეთს დააპირისპიროს. ასე აფასებს დღევანდელ ინციდენტს ქართული ოცნების ლიდერი. ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც დღევანდელ ინციდენტში განსაკუთრებით აქტიურობდა? ქართული ოცნების განცხადებით, შეტრებილებს შორის მათ ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლები, კუდის ოფიცრები და ლევან ვარშალომიძის დაცვის წევრი ამოიცნეს, რომელიც ბრძანებებს დასცემდა. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ პროვოკაციის ორგანიზატორი ხელვაჩაურის რაიონის გამგებელი თემურ დუმბაძია. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ბათუმს დეტალებს. ნოდარ ჩაჩუა გაგვაცნობს ნოდარ სახალმშვიდობის კისმით. საღამომშვიდობისას, უფრო გარდა იმისა, რომ ერთი აღსანიშნავი დეტალია, რომელიც აიცილებლად უნდა ითქვას და რომელიც ჩვენ სიუჟეტში არ გაჟღერებულა, ეს არის ის, რომ ადამიანები, რომლებიც დღეს ჟურნალისტებს გადამღებ ჯგუფებს, როგორც ტელეკომპანია მეცხრეათხის, ასევე ტელეკომპანია მაესტროს გადამღებ ჯგუფებს, უშლიდნენ ხელს და აყენებდნენ როგორც ფიზიკურ, ასევე სიტყვიერ შეურაცხყოფას, ამ ჟურნალისტებმა ადგილზევე მიმართეს საპატრულო პოლიციის, როგორც საპატრულო პოლიციის, ასევე ადგილობრივ სამართალდამცავებს, თუმცა მათ რეაგირება არ მოახდინეს მათ მიმართვაზე. რაც შეეხება განცხადებას, ზუგიხსულ ცოტა ხნის წინ მურმან დუმბაძემ განცხადება გააკეთა უკვე კოალიცია ქართული ოცნების ოფისში და აღნიშნა და დაასახელა კონკრეტული პიროვნებები, კონკრეტული სახელი და გვარები, ვინც ამ ინციდენტში მონაწილეობდა. ისინი არიან როგორც მაღალმთიანი აჭარის რაიონების როგორც გამგებლები, ასევე საკრებულოს წევრი და ასევე რამდენიმე დაცვის თანამშრომელი. უნდა გითხრათ, რომ ამ შეხლა შემოხლის ოპერაციაში არ მონაწილეობდა არც ერთი ადგილობრივი მკვიდრი, ასე ვთქვათ, საქართველოს მოქალაქე, რომელიც ცხოვრობს ხულოს რაიონის ტერიტორიაზე, ამ მთის აჭარაში. მე მინდა გვარები წაგიკითხოთ. ხელვაჩაურის საკრებულოს თავმჯდომარე მალხას ფარტენაძე. ხელვაჩაურის გამგებელი თეიმურას დუმბაძე. ხელვაჩაურის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე კახაბერ სირაბიძე. ხელვაჩაურის საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნუგზარ ბოლქვაძე. ხელვაჩაურის საკრებულოს საფინანსო კომისიის თავმჯდომარე ბატონი თამაზ ლოტიფანძე. ხელვაჩაურის საკრებულოს კულტურის, განათლებისა და სპორტის კომისიის თავმჯდომარე მიხეილ ბოლქვაძე. ხელვაჩაურის საკრებულოს სამაშველო სახანძრო სამსახურის ხელმძღვანელი გია ცისკარაძე. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სატყეო და სახანძრო სამსახურების თანამშრომლები. ყველა მათგანი ამოცნობილია და არსებობს ვიდეო მასალა. თემურ პატარიძე, აჭარის კუდის მთავარი სამმართველოს უფროსი. ალეკო ბალაძე, აჭარის კუდის მთავარი სამმართველოს უფროსის მოადგილე. მინდია ყურშუბაძე, კუდის ხულოს სამმართველოს უფროსი. კუდის სპეცდანიშნულების რაზმი, ასეთი რაზმი არსებობს 12-კაციანი ჯგუფი, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ამის შესახებ. შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის მთავარი სამმართველოს სპეცდანიშნულების რაზმი. და ჩახერგვას ხელმძღვანელობდა სამთავრობო დაცვის მთავარი სამმართველოს უფროსი ვახტან კაზაზიშვილი. აი, ეს არის იმ ადამიანების სია, რომლებიც დღეს მონაწილეობდნენ ინციდენტში. ასევე მე შემიძლია გითხრათ, რომ ისინი, მათი უმრავლესობა დღეს ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. რაც შეეხება კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დღეს ბეშუმში არ ჩასულა მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, სახალხო დღესასწაულის მისალოცად. იგი დღეს ასევე საინფორმაციო შეხვედრებსაც ატარებდა და შეხვდა მოსახლეობას, იქ მაცხოვრებლებს და ასევე დაპატიჟა იმ აქციაზე, რომელიც ხვალ ზუსტად 7 საათზე, აი აქ ამ მოედანზე გამართება. ეს არის ამბანის ძეგლის მიმდებარე ტერიტორია, სწორედ აქ შეიკრიბებიან ხვალ ქართული ოცნების მომხრეები და ქართული ოცნების მომხრეები და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი საკუთარი სამოქმედო გეგმის ძირითად პრიორიტეტებზე ისაუბრებს. ბათუმიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. ბეშუმში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით ტიშინერდან საქმეთა სამინისტრო განცხადებას ავრცელებს. დეტექტივ გიორგი ბუხრაშვილის თქმით, ცალკეულ ჯგუფებსა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის კონფლიქტის აცილების მიზნით პოლიციამ შესაბამისი ღონისძიებები გაატარა და მათი ერთმანეთისგან დისტანცირება მოახდინა. იქვე დეტექტივმა აღნიშნა, რომ პოლიცია ყველა, მათ შორის ყველაზე აგრესიული ჯგუფის გამოხატვის თავისუფლებას დაიცავს. თუმცა განცხადების გაკეთების შემდეგ დეტექტივმა ბუხრაშვილმა არ უპასუხა მეცხრეარქის შეკითხვას. მან უკომენტარო დატოვა ბეშუმში მეცხრეარქის ჟურნალისტებზე თავდასხმისა და ფიზიკური ძალადობის ფაქტი. ხულოს რაიონის კურორტ ბეშუმში სახალხო დღესასწაულ შუამთობა 2012-ის აღსანიშნავად შეკრებილი იყო ადგილობრივი მოსახლეობა.
ტერიტორიაზე მისულ ცალკეულ ჯგუფსა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის კონფლიქტის აცილების მიზნით პოლიციამ გაატარა შესაბამისი ღონისძიებები და მოახდინა მათი ერთმანეთისგან დისტანცირება. საქართველოს პოლიცია დაიცავს ყველა ჯგუფის, მათ შორის ყველაზე აგრესიული ჯგუფის გამოხატვის თავისუფლებას, მაგრამ ამავდროულად გამოიყენებს კანონით განსაზღვრულ ყველა საშუალებებს და არ დაუშვებს, რომ ეს ყველაფერი გადაიზარდოს დაპირისპირებასა და შეტაკებაში. მადლობთ. რაც შეეხება ჟურნალისტებს, ფიზიკური ზეწოლა მოხდა მეცხრე არხის ჟურნალისტებს. თუ შეგიძლიათ, როგორია? თუმცა პოლიციამ რეაგირება არ მოახდინა, ამასთან დაკავშირებით როგორია? შეგიძლიათ კომენტარი გაუკეთოთ? პოლიციამ რეაგირება არ მოახდინა მეცხრე არხის ჟურნალისტებს ფიზიკურ ზეწოლას და არ აღსანიშნავია, რომ ბეშუმი საკურორტო ზონაა და როგორც ასეთი ადგილობრივი მოსახლეობა არ არსებობს, როგორც ამ მაშინერგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს. ჩვენს მიერ გადაღებული კადრებიდან წარდგეს, რომ დღესასწაულზე ასულ აჭარლებს ნაციონალების მხარდამჭერები ჭარბობდნენ, რომლებიც 200 მეტი სამარშრუტო ტარცით ადრილამდე სრულიად უსასყიდლო დაიყვანეს. ქართული ოცნების წერობის ინფორმაციით, ნაციონალებმა მხარდამჭერები ზემო აჭარაში კახეთიდან და სამეგრელოდან ჩაიყვანეს. ნათია როყა არ ყვდა, ვინ რა გზით მოხდა დღეს ზემო აჭარის კურორტზე. ნათია საღამოშიდობს. დღეს დილით 7 საათზე ბათუმში, ხელვაჩაურში, ხულოსა და შუახევში უკვე მობილიზებული იყო სამარშრუტო ტაქსები. ამ სამარშრუტო ტაქსებით ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი ადამიანები მიდიოდნენ შუახევში შუამთობის დღესასწაულზე დასასწრებად. ადამიანები, რომლებიც დღეს წავიდნენ შუამთობის დღესასწაულზე დასასწრებად, ეს იყო პირველი შემთხვევა შუამთობის ისტორიაში, როდესაც ისინი არიხდინეს სამარშრუტო ტაქსში გზის ფულს. ანუ ეს მგზავრობა იყო უფასო. ეგლა მოყვანილი ხალხი ადგილობრივი ძალიან აკლება. 10% არ იქნება აქ ადგილობრივი. მოყვანილი რა და დაქირავებული ნაციონალისტების 4 სამარშრუტო ტაქსი არ გონიოდა მას. ხალხად მოყავდათ ეს ხალხი? ხო? ხალხად მოყავდათ თუ გზის ფულს აღდევინებდნენ? უფასოდ ყველა დაქირავებულია გოგო. ეს მაისურები ვინ დაქირავდა? სა, მაღაზიაში ვიყიდი. რამდენი ლარეთ რომ მაღაზიაში? მაღაზიაში. რომ მაღაზიაში? მაღაზიაში, რა ვიცი ახლა, სახელი არ ვიცი გვარი მაგის. არანერი ამოყვან არ მოხდა რა აქ? იმიტომ რომ ეს არის სახალხო დღესასწაული, ყოველ წელიწადს ტარდება, უკვე მრავალი წელია კეპის და მაისურის დარეგება კანონის მარლებში ჯდება, მაგრამ გზავრობა ჩვენ არ გვიწარმოებია არავის. საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტის დროს ხდებოდა კონკრეტულად მეცხრე არხი ჟურნალისტთა და ოპერატორთა ზეწოლის ფაქტები. ჩვენ პრეზიდენტს მიუმართეთ და ვაცნობეთ ამის შესახებ და უთხარით, რომ ირღვეოდა ჩვენი უფლებები და ხელსქვეშიდან მუშაობაში მისი დაცვის თანამშრომლები და ვთხოვეთ რეაგირების მოხდენა. ასევე ამ თხოვნით მიუმართეთ აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს ბატონ ლევან ვაშალომიძეს, ისევე როგორც საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს, თუმცა რეაგირება მათ არ მოყოლიათ. ბატონო პრეზიდენტო, თქვენი დაცვის წევრები თქვენი დაცვის წევრები ზუსტად აიქნებ უთხრათ. რა წესია ეს ხელების ბრწყმა? კოდერტის უღელტეხილი რამდენიმე საათის წინ იყო გადაკეტილი, მოძრაობა იყო შეუძლებელი. ერთი საათის განმავლობაში ჩვენ ასე ვთქვათ ვიყავით საცობში. საქმე იმაშია, რომ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა იქვე გააჩარეს კოდერტის უღელტეხილზე ავტომობილები და იქვე ქეიფობდნენ. სწორედ ამ მიზეზით რამდენიმე საათის განმავლობაში კოდერტის უღელტეხილზე მოძრაობა იყო შეზღუდული. დიდი მადლობა ბათომიდან, ნათია როყვა გვერთვებოდა და ახლა გამოშვებას დღის სხვა ამბებით განვრცობთ. ქართული ოცნების წერობი უკვე დასრულებულ აუქციონს სკეპტიკურად უყურებენ. მათი თქმით, ეს მხოლოდ ფორმალობა იყო და რეალურად უძრავი ქონების საკუთრებაში მორცევა სახელმწიფო ცდილობს. კოალიცია ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის სადო კობახიძის თქმით, ქალაქის ცენტრში მდებარე ბინები და მიწის ნაკვეთები საბაზრო ღირებულებაზე მაღალ ფასში გაიყიდა. ამ შემთხვევაში კი კანონით ზედმეტი თანხა უძრავი ქონების მესაკუთრეს უნდა გადაეცეს, თუმცა მათ კანონის აღსრულებაში ეჭვიებარებათ. დაჯერიმებული ავთო დავითაძის ორი ბინა საერთო ჯამში 2,175,000 ლარად გაიყიდა. მას სახელმწიფომ კანონის შესაბამისად 1,969,000 ლარი უკან უნდა დაუბრუნოს, რადგან ჯარიმის ოდენობა 206,000 ლარს შეადგენდა. დავითაძე თავისი კუთვნილი თანხის უკან დაბრუნებას მოითხოვს, თუმცა ამაში ეჭვიებარება. გამოაკლოს ის 206,000, რომელსაც მითვლისო უკანონოდ არის შემოწირულიო, ნება იბოდო და დააბრუნოს თანხი. მაშინ ჩავთვლიო
არ ყოფილა სიყალბე, არამედ ნამდვილად ჩატარებული. იმ ფაქტს, რომ სახელმწიფო თანხას უკან დააბრუნებს, სკეპტიკურად უყურებს კოალიციის ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე. მისი განცხადებით, აუქციონში მონაწილეობისთვის თითოეული პირი თანხის 5% იხდის. ამ სახით სახელმწიფო ფულს იღებს, საბოლოო ჯამში კი უძრავ ქონებას არ ამიყიდულობს. შეუცვლია სახელმწიფოს, რომ უკვე პირველი აუქციონის შემდეგ, როდესაც დიდი ალბათობით ეს იქნება ჩავარდნა, ამ აუქციონის და ამ თანხებს არ გადაუხდიან, ასე ვთქვათ, ანგარიშზე აშევა, იგივე საშუალებრივ ანგარიშზე, სახელმწიფო ანგარიშზე აღნიშნული თანხები და სახელმწიფო მიიქცევს საკუთრებაში აღნიშნულ ქონებას. აუქციონის პროცედურულ დარღვევებზე საუბრობს დაჯარიმებული დავითაძეც. მისი თქმით, ონლაინ აუქციონის დროს ვებგვერდზე მონაწილეებს არც ერთი ობიექტის ფოტოს ნახვის შესაძლებლობა არ მიეცათ. სად გაგონილა? აუქციონზე გაიტანო ბინა, კერძო საკუთრება, რაიმე ქონება და იმის სურათი არ იყოს დადებული. აი ჭექაქუხილის აღნიშნები რომ არის, ხო, ჭექაქუხილის თვითონ ახლა მე არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ხო, აი ზიგზაგი, ელვის ზიგზაგი რაღაცა, ელვასავით ისედო რა. ორიგი აუქციონი, სადაც კიდევ 12 დაჯარიმებული მოქალაქის უძრავი ქონება უნდა გავიდეს 6 აგვისტოს გამართება. ზაალ გოქსაძის თქმით, მის საკუთრებაში ჯარიმის დასაფარი ქონება არ არის. ჩემს აღაზია მანქანა და ალბათ გაყიდიან იმ მანქანას და არ გამეკვირდება რომ სხვა რაღაცების გაყიდონ, რა ვიცი, რა გითხრათ აბა. თავი იყო რომ აი ესეთი გადაწყვეტილება არ უნდა მიიღოს სასამართლოს და ეს არის ყოველად უკანონოდ მიღებული გადაწყვეტილება. ამდრომდე უცნობია, ვინ არიან უძრავი ქონების ახალი მესაკუთრეები. ეს ინფორმაცია 10 დღეში გახდება ცნობილი. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, კახეთში მომხდარი ძლიერი სტიქიდან 10 დღეში, რომლის შედეგად 40 სოფელი დაზარალდა, რეგიონის გამგებლებმა და მათმა მოადგილეებმა ცენტრალური ბიუჯეტიდან ხელფასის 2 ოდენობა მიიღეს. პრემიების სახით გამგებლებმა 6000 ლარი აიღეს, მოადგილეებმა კი 3000 ლარი. პრემიების შესახებ ინფორმაცია გურჯაანის გამგებლის მოადგილემ დავით ბეჟაშვილმა დაადასტურა. ის ამბობს, რომ პრემია სტიქიის დროს გათენებული ღამეების სანაცვლოდ მიიღეს. 19 ივლისს კახეთში მომხდარი ძლიერი სტიქიის მერე, რომლის შედეგადაც 40-მდე სოფელი დაზარალდა და ასობით ოჯახი დღემდე ღია ცისქვეშ ცხოვრობს, კახეთის რაიონის გამგებლებმა და მათმა მოადგილეებმა პრემიები აიღეს. გამგებლებს 6000 ლარი ერგოთ, მოადგილეებს კი 3000. პრემიების შესახებ ინფორმაცია კახეთის საინფორმაციო ცენტრს გურჯაანის გამგებლის მოადგილე დავით ბეჟაშვილმა დაუდასტურა. ბეჟაშვილი ამბობს, რომ პრემიები სტიქიის შედეგად გამოწვეული უძილო ღამეების საფასურად დაურიგეს. მეცხრე არხს გურჯაანისა და თელავის გამგეობაში დღეს არავინ დახვდა. გამგებლებმა და მათმა მოადგილეებმა სატელეფონო კომენტარი არ გააკეთეს. პრესამ სახურმა კი წერილობითი მიმართვა მოითხოვა. ამიტომ გამგეობის პოზიცია დაგეფიქსირეთ, ეს არის საჯარო ინფორმაცია, არავისა დასაფარი არ გვაქვს ჩვენ. მოგვაქეთ ოფიციალურად წერილობით, მიიღეთ ყველა პროცედურის და წესისთვის მიიღეთ ამ გასაკეთთან დაკავშირებით პასუხს. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ გამგებლებმა პრემიები დამსახურებულად მიიღეს. ადამიანებმა, რომელიც ძალიან ოპერატიულად, ძალიან ენერგიულად დღე და ღამე გაასწორეს იმისათვის, რომ ჩვენ მოქალაქეებს დაეხმაროთ ამ პტიქის პერიოდში და მუდმივად მზადდარიან, რომ ესე ვიუანგაროთ, ასე ვთქვით, ყოველგვარი დამატებითი მოტივაციის გარეშე იმუშავონ მოქალაქეებისთვის, მათ მართლა ეკუთვნით ახალისება. სოზარ სუბარი, რომელიც კოალიციასთან ერთად სტიქიის ზონაში მონიტორინგს ატარებს, მიიჩნევს, რომ ისეთი უბედურების შემდეგ, როცა ასობით ოჯახი უსახლკაროდ დარჩა, გამგებლებს პრემიების აღების მორალური უფლება არ ჰქონდათ. იმის მანიშნებელი, რომ ამ ხალხს ადამიანები არ აწუხებთ, ამ ხალხს ქვეყანა არ უწყებთ, ესენი ფიქრობენ მხოლოდ საკუთარ თავზე და საკუთარ კეთილდღეობაზე. ადგილობრივები მეცხრე ახთან საუბრისას აცხადებენ, რომ მათთვის არც ადგილობრივ და არც ცენტრალურ ხელისუფლებას პრემიების ფასი არაფერი გაუკეთებია, რადგან სტიქიიდან 2 კვირის შემდეგაც თავზე აწვიმთ და შიათ. ის პრემიები რედიკო ხალხს დაურიგონ, რეებს ლაპარაკობენ, ხალხი მშიერი წყდება. ხალხი როჯერ მშიერია, იმათ მიხედონ. ის 300-600-ები არ დაეკარგებათ. ვალი ამიღე, რომ მოსავალი მომეყვანა. ნათესავისგან ისვალი გადასახდელი მაქვს. სამადგილას ისე გამინადგურდა ნაკვეთები, რომ ამოსაყრელია, აღარაფრა და აღარო არგა. მაშინ, როცა გამგებლები და მათი მოადგილეები 6000 და 3000 ლარიან პრემიებს იღებენ, სტიქიით დაზარალებულთა პირველი კატეგორია აგვისტოში 1300-დან 1500 ლარამდე კომპენსაციას მიიღებს, მეორე 800-900 ლარს, მესამე კატეგორიის დაზარალებულებს კი 300-დან 500 ლარამდე ერგებათ. ეს ყო ჩვენი სიუჟეტი კახეთიდან.
მაჟორიტარობის წარსადგენად პარლამენტის თავმჯდომარე რეგიონებს ვერტფრენის სტუმროს ოპონენტების თქმის პარალელურად წინასაარჩევნო შეხვედრებს პარლამენტის აპარატის წევრებთან და ასევე პარლამენტის რესურსის გამოყენებით ატარებს. კანონის მიხედვით საჯარო მოხელეებს საარჩევნო აგიტაციაში ჩართვის უფლება სამუშაო საათების შემდეგ აქვთ. ნაციონალურ მოძრაობაში კი აცხადებენ, რომ ისინი კანონს არ არღვევენ და ამის დამადასტურებელი დოკუმენტაცია აუდიტის სახელმწიფო სამსახურს აქვს. იურისტების აზრით წინასაარჩევნო კამპანიას მართველი გუნდი უმეტესად კანონდარღვევით ატარებს. კახეთში მოსახლეობასთან შესახვედრად პარლამენტის თავმჯდომარე ვერტფრენით ჩავიდა. აქამდე დავით ბაქრაძე რეგიონებში ჩასასვლელად სამსახურის მანქანით სარგებლობდა. ნაციონალური მოძრაობის წევრები განმარტავენ, რომ პარტიამ ვერტფრენი დაიქირავა. ვერტფრენი ბუნებრივია საკუთრებაში არა, თუმცა არსებობს საშუალება დაქირავების საშუალება. პარლამენტის თავმჯდომარე რეგიონებში პარლამენტის აპარატის თანამშრომლებთან ერთად ჩადის. ამ ინფორმაციას ნაციონალურ მოძრაობაში ადასტურებენ, თუმცა კანონდარღვევად არ მიიჩნევენ. ნებისმიერ ეს ინფორმაცია პარტიული აქტივობის ხარჯები იქნება ხელმისაწვდომ კონტროლის პალატის მეშვეობით. თუ ეს ინფორმაცია გაინტერესებს, ნებისმიერ იქნება ეს ტრანსპორტით სხვა ადამიანების ჩართულობა პარტიულ აქტივობაში, ქვეშენ გიძლეთ ეს ინფორმაცია მიიღოთ. ეს ინფორმაცია აქ დეტალებში არასამთავრობო ორგანიზაციას, ვინც აქტიურად მუშაობს ამ თემებზე. იურისტების განმარტებით საარჩევნო შეხვედრების დროს ხელისუფლება ადმინისტრაციულ, მათ შორის ადამიანურ რესურსს უკანონოდ იყენებს. კახი კახიშვილის აზრით, შესაძლოა ნაციონალური მოძრაობა ვერტფრენს მართლაც ქირაობს და ამის დოკუმენტაციაც წესრიგში აქვს, თუმცა იურისტების აზრით მთავარი პრობლემა ყურადღების მიღმა რჩება. ყურადღების მიღმა შეიძლება დარჩეს იგივე, მაგალითად ისეთი ტექნიკის გამოყენება, რომლის იდენტიფიცირება ძალიან რთულია, ეს არ ეკუთვნის კონკრეტულად სახელმწიფოს თუ პარტიას, მაგალითად იგივე საწვავი, იგივე მანქანები, იგივე დაუშვათ მობილური ხარჯები. ის სანქციები, რომელიც არეგულირებს მათ მოქმედებებს და პრევენციას, არის იმდენად არაპრევენციული, რომ ფაქტობრივად დარღვევის შემთხვევაშიც კი არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს კონკრეტულად დარღვევისთვის. აუდიტის სახელმწიფო სამსახურში განმარტავენ, რომ ნაციონალური მოძრაობა მათთან ხარჯების შესახებ ინფორმაციას პერიოდულად წარადგენს. რამდენი გადაიხადა პარტიამ ვერტფრენის დაქირავებაში და საიდან გამოიყო ეს თანხა? მაკონტროლებელ ორგანოში გვპირდებიან, რომ ამის შესახებ ინფორმაციას ორ შაბათს მოგვაწვდიან. ბოლო მონაცემები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგისტრაციაზე განაცხადი 40 პარტიას აქვს შეტანილი. რეგისტრაცია 16-მა პარტიამ უკვე დაიარა. მათ შორის არიან ახალი მემარჯვენეები, მერაპროსტავა საზოგადოება მრეწველობა გადაარჩენ საქართველოს, თავისუფალი საქართველო, კონსერვატიული პარტია, ევროპელი დემოკრატები, ქართული და სიმწონეთა პარტია, ეროვნულ დემოკრატიული პარტია, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო. რადგანაც მათთვის ხუთი საკრალური რიცხვი აქედან გამომდინარე დარწმუნებული ვარ, ალბათ ხუთ რიცხვი შემოიტანენ 5 საათზე. კოჩა ჯოჯუას პროგნოზი არ გამართულდა. ნაციონალურმა მოძრაობამ ოქტომბრის არჩევნებისთვის რეგისტრაცია დღეს 13 საათზე გაიარა. დღეს ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ წარადგინა ოფიციალური განაცხადი 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენთვის კიდევ ერთი დამატებითი პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ შევასრულოთ ის დანაპირები, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს, თითოეულ ოჯახს მისცემს უფრო მეტ სარგებელს ქვეყნის განვითარებიდან. პარტიის დასარეგისტრირებლად ყველა საჭირო დოკუმენტაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში უკვე შეტანილი აქვთ ლეიბორისტებსაც. ცესკომ შრომის პარტია ოფიციალურად დაარეგისტრირა. ვაგრძელებ უკომპრომისო, უშეღავათო ბრძოლას სააკაშვილი, ივანიშვილის ძარცველური ოლიგარქიული კლანების წინააღმდეგ, რომლებმაც დააქციეს ეს ქვეყანა. ჩვენი უმთავრესი დევიზი იქნება: დიდარს ვართმევთ, ღარიბს ვაძლევთ. 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის დარეგისტრირებულია კოალიცია ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველოს. ჯერჯერობით ცალ-ცალკე რეგისტრირდება ყველა პარტია, კოალიციის სუბიექტები, მაგრამ შემდგომში, რა თქმა უნდა, ერთ ბლოკად დავრეგისტრირდებით და ეს იქნება ივანიშვილი ქართული ოცნება. რა ნომერით ეს არჩევნები? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს იქნება 7 ნომერი. ცესკოში უკვე გაიარეს რეგისტრაცია ახალმა მემარჯვენეებმა, ქრისტიან დემოკრატებმა და ქართულმა დასმა. კვალიფიციურ სუბიექტებს კომისიაში დოკუმენტაციის წარდგენისა და 5 აგვისტოს 18 საათზე ეწურებათ. რაც შეეხება საარჩევნო ბლოკების რეგისტრაციას, მათ რეგისტრაციაზე განაცხადის შემოტანის ბოლოა და ექნებათ არჩევნებამდე არაუგვიანეს 53 დღისა, ანუ 19 აგვისტო გამოდის საარჩევნო ღონისძიებათა გრაფიკით და რეგისტრაციის პროცედურა დამთავრდება 25 აგვისტოს. ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატებისა და პარტიული სიების წარდგენისა და ცესკოში 1 სექტემბერს იწურება. ცესკომ უკვე დაარეგისტრირა 16 პარტია.
როგორ უნდა გააშუქოს მედიამ წინასაარჩევნო კამპანია? რეგულაციის წესები ერთ კვირაში ამოქმედდება, მაუწყებლები ვალდებული არიან დაეცვან რამდენიმე პირობა. მალე ცნობილი გახდება კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ დადრენილი რეგულაციების უზრუნველყოფს თუ არა ამ წესების დაცვას წინასაარჩევნო პერიოდში თავისუფალ და ობიექტურ მედიას. ჟურნალისტთა ნაწილი მიიჩნევს, რომ არა რადგან ქართული მედიის პრობლემა არა სააგიტაციო დროის გადანაწილება, არამედ ცენზურა და ტენდენციურობა. არჩევნებამდე 50 დღის განმავლობაში მედია ორგანიზაციებმა საარჩევნო პერიოდში დადგენილი წესები უნდა დაიცვან. ამ წესებს მაუწყებლობის კანონთან ერთად საარჩევნო კოდექსიც არეგულირებს. მედიის წარმომადგენლებს უფლება არ აქვთ ჩაერიონ საარჩევნო კომისიის ფუნქციებსა და საქმიანობაში. გავლენა მოახდინონ ამომრჩეველთა მიერ ნების თავისუფალ გამოვლინებაზე. აგიტაცია გაუწიონ ამომრჩეველს რომელიმე საარჩევნო სუბიექტის სასარგებლოდ ან საწინააღმდეგოდ. ატარონ რომელიმე საარჩევნო სუბიექტის სიმბოლიკა და ნიშანი. ამ წესების პარალელურად ტელევიზიებს საარჩევნო სუბიექტებისთვის ფასიანი და უფასო სარეკლამო დროის თანაბრად განაწილება მოუწევთ. თანაბარი უნდა იყოს ტარიფიც. პოლიტიკური რეკლამის დრო კი ერთხიანი მაუწყებლობის 15% არ უნდა აჭარბებდეს. წესების დარღვევა ფინანსური სანქციებით ისჯება. ისეთი ვალდებულებების შეუსრულებობისათვის, როგორიც არის მაგალითად აგიტაციასთან დაკავშირებული ან პოლიტიკური რეკლამის განთავსების წესის დარღვევასთან დაკავშირებული დაუშვათ ვალდებულებები და სანქციები, ამ შემთხვევაში ფინანსური სანქციები იწყება 500 ლარიდან და 5000 ლარამდე აღწევს. წინასაარჩევნო პერიოდს მონიტორინგს რამდენიმე საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაცია გაუწევს, მათ შორისაა სამართლიანი არჩევნებიც. ორგანიზაცია მორი განგარიშს რამდენიმე დღეში წარმოადგენს, თუმცა საბოლოო შედეგები საარჩევნო პერიოდის დასრულების შემდეგ გამოქვეყნდება. მედია მონიტორინგის მთავარი მიზანი არის ის, რომ უბრალოდ დავინახოთ, თქვათ, პრესა ყველაზე მეტად რომელ საარჩევნო სუბიექტებს აშუქებს, არის თუ არა ნეგატიური ან პოზიტიური, მკვეთრად ნეგატიური, მკვეთრად პოზიტიური ტონი რომელიმე პოლიტიკური სუბიექტის მიმართ და ხომ არ ხდება, თქვათ, რაღაც ფარული რეკლამირება რომელიმე საარჩევნო სუბიექტის. მხოლოდ დადგენილი წესების დაცვა საკმარისად არ მიაჩნია ჟურნალისტს მერაბ მეტრევალს. ის ფიქრობს, რომ მედიაში მთავარ პრობლემად თვითცენზურა და ტენდენციურობა რჩება. ყველა პარტიის საარჩევნო პროგრამის წარმოჩენების საშუალებას მიცემ იმისთვის, რომ აი უცხოებმა დამკვირვებლებმა მოიტრება თქვან, რომ აი ყველა პარტიას მისცეს თანაბარი საშუალება, მაგრამ ხელისუფლება თუ რაიმე უკანონობას ჩაიდენს, ისინი არ წავლენ და არ გამოიძებენ ამას. მედისთვის დამატებით რეგულაციებს ამარჩევნებამდე ცენტრალური საარჩევნო კომისია ადგენდა. ახლა კი მას კომუნიკაციების ეროვნული კომისია შეცვლის, რომელიც მედიის მონიტორინგს თვითონვე განახორციელებს. საარჩევნო მედია რეგულაციები საჯაროდ 15 აგვისტომდე გახდება. ეთერში ახალი 9-ზე. ევროპული ქვეყნიდან იმპორტირებული ნავთობპროდუქტების დიდი ნაწილი საქართველოში საბაჟო აღრიცხვის გარეშე ხვდება. ასეთ დასმას ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევა ეწლება. ოფიციალურ მონაცემებზე დაყრდნობით სკანდალური ანგარიშის ავტორები ირწმუნებიან, რომ გასული 3 წლის განმავლობაში 480 მილიონი ლიტრი ბენზინი ქვეყნის სარეალიზაციო ბაზარზე არალეგალურად მოხვდა. დაკარგა თუ არა შესაძლო ჩრდილოვანი სავაჭრო ოპერაციების შედეგად ბიუჯეტმა მნიშვნელოვანი შემოსავლები. ამ კითხვაზე პასუხს ორგანიზაციის წევრები ფინანს და სამინისტროს თხოვენ. კვლევის მასალები სახელმწიფო უწყებას უკვე გაერთიანდა. ნატო პროდუქტების ექსპორტ-იმპორტის მონაცემებში სერიოზული დარღვევები იტალიისა და ბულგარეთის საბაჟო და საქართველოს შემოსავლების სამსახურების ინფორმაციის საფუძველზე გამოვლინდა. ეგრეთ წოდებული სარკისებული შედარება მოწმობს, რომ 2000-დან 2011 წლის ჩათვლით საბაჟოზე საგადასახადო მოსაკრებელი ნავთობ იმპორტი ორემას საწავის მხოლოდ ნაწილზე გადაიხადეს. იტალიის მაგალითზე სხვაობა აგურიცხავ მაჩვენებლებს შორის კიდე უფრო დიდია ბულგარეთის შემთხვევაში. იმ შემთხვევაში თუ იტალიდან იმპორტირებული საწავის მახასიათებელი ის რაოდენობა სრულად არ არის ასახული საქართველოს შემოსავლების მიერ რეგისტრირებულ მონაცემებში, შეიძლება საქმე ქონდეს არალეგალური საწავის მიწოდებაზე ქართულ ბაზარზე. მონაცემების გაცნობას ფინანსთა მინისტრი მომდევნო კვირას შეძლებს. მანამდე ის კომენტარისგან თავს იკავებს. შემოსავლების სამსახურში კი კონტრაბანდის შესაძლებლობას წინასწარ გამორიცხავენ. საქართველოს საბაჟო შემთხვევაში ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიას ვერ გადმოახავს ვერც ერთი ტვირთი, რომელი ქვეყნიდანაც არ უნდა იყოს, თუ კი მან არ გაიარა ადეკვატური საბაჟო კონტროლი. რეაგირებისთვის მეცხრე ართმა კვლევის შედეგები ნავთობ იმპორტიორთა ასოციაციასაც გაუგზავნა. მასალების გაცნობამდე კი მის პრეზიდენტს მონაცემების კომპეტენციაში ეჭვი აქვს. მე არ ვიცი რა გიგვიწდება სიმართლეს, ხელი იტალიის სემინარო ავიღოთ, მაგრამ მეორე მხრივ არსებობს ოფიციალური იმპორტის სტატისტიკა წლების მიხედვით რა დინამიკაში. ეხლა მან რა ციფრებსაც მეუბნებით, უაზრო აი რაღაც აი არარეალური ის არის რა.
შეერთებულ შტატებთან სავაჭრო ურთიერთობაში აღმოჩენილ ანალოგიურ დარღვევებზე რეაგირებას ამერიკის საელჩოდან და საქართველოს ხელისუფლებიდან მეორე თვეა უშედეგო დელის ეკონომისტი შალვა მექობიშვილი. ანალიტიკოსმა, რომელიც ტვირთბრუნვის ოპერაციებში ცდომილებებს დღემდე სწავლობს, შეუსაბამობას უკვე ორი სამთავრობო უწყების იდენტურ მონაცემებშიც მიაკვლია. სტატისტიკის დეპარტამენტი აფიქსირებდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან გასულ წელს 245.8 მილიონი დოლარის პროდუქციის შემოტანას, ამერიკა 579-ს აფიქსირებდა 597 მილიონ დოლარს ამავე პერიოდში, ფინანსთა სამინისტრო აფიქსირებს მხოლოდ 124.9 მილიონ დოლარს, ანუ ორჯერ უფრო ნაკლებს, ვიდრე სტატისტიკის სამსახური. ხელისუფლებისა და ნავთობი იმპორტიორთა პასუხს არასამთავრობო ორგანიზაცია ინტერესითელის. კვლევის სიზუსტეში დარწმუნებული ავტორები ვარაუდობენ, რომ მთავრობის რეაქცია არაადეკვატური იქნება. სარჯენტო, ინფოცხრის ჯვარის ბიუროს მძღოლი სერგო დადუნაშვილი პირად საუბარში ადასტურებს, რომ ბრალდება თითქოს მეცხრე არხის ჯვარის ბიუროს რეპორტიორმა ნოდარ სხირტლაძემ ინტერვიუში სიცრუის გამოიწულა გორის პოლიციისა და კუდის მაღალჩინოსნების მუქარი შედეგია. როგორც დადუნაშვილი იხსენებს, ის წუხელ სახლიდან პოლიციის დანყოფილებაში წაიყვანეს, სადაც ორწლიანი პატიმრობის მუქარით ნოდარ სხირტლაძის დადანაშაულება აიძულეს. საუბარი პოლიციის დანყოფილების შენობაშივე შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრის თანამშრომლებმა ჩაიწერეს. მოგვიანებით სამართალდამცველობის მოთხოვნით მან ბრალდება ITV-სა და ტელეკომპანია დეას დამერებთან გაიმეორა. ცხოლის პოლიციაში დაბარება მისავე კომენტარს მოყვა, რომელშიც სერგო დადუნაშვილი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს მასზე თავდასხმაში ადანაშაულებდა. სერგო, ერთ გამაინტერესებს არი ახლა. იგავ ხოხდები იქ მიწხეს კაროში, რომ ეს ისაკენ ორი წელი გეგუზნის, რომ გორდენს ხახს. მე უნდა დავადა ხელი. აი, გაიგეთ ის კაროში რა. რატო დამადე ხელი ესე რო გითხრა? არ უნდა ხო მაგას ვიძახი, არ უნდა მარა კაროში შენ ნახსენე მიხო ხა. თანა კაროში ვონდი ხო სურთი მოყარეს. ესე ხო ის არის ამას. ოპერატორი. ესე იგი გითხრას, რომ უდანაშაულო ადამიანს ვარ, შენზე ხელი დაადეო? კაროში ისინი შენო ვერიცხობ უნდა არის ვინარია კინდა თუ არა თორი თუ არ დადებხეთ რას გიზამთ არ ჩემს როზე მიდიხარო რა რამდენი კამერა იყო იქ ორი კამერა იყო ისა ერთი კიდე პრეზენტრი შივე ესე იგი სამი იყო პრეზენტრი შივე და ეს ITV და ისე წარმოიყვანეს სვანა გზაში ეს იყო სარჯენტო ინფოცხრის ჯვარის ბიუროს მძღოლის აღიარება. რეგრესის პენსიონერები პრეზიდენტ სააკაშვილს 4 წლის წინანდელი დაპირების შეუსრულებლობაში ადანაშაულებენ ჭეთურის მაღაროში ტრავმა მიღებული 1000-მდე ადამიანი ხელისუფლებას მათი საკითხით დაინტერესებას თხოვს. ზაქარია ყობიაშვილი ჭიათურის მაღაროს ყოფილი თანამშრომელია. მან საწარმო ტრავმა 27 წლის ასაკში მიიღო და მას შემდეგ რეგრესის პენსიონერად იწოდება. ხალფასის ოდენობის პენსიას 2007 წლამდე იღებდა. დღეს სოციალურად დაუცველი ოჯახის ერთადერთი შემოსავალი ასლარიანი პენსიაა. რომ მოხსნა რა ის თაობაზე მოხსნა ხო ის პასის ხოვნა იყო ზედა ან წამალი არ უნდა პირველი ჯგუფის ინვალიდს ან ჭამარუნა ან რაღაც დასვენება არ უნდა რამე არ უნდა ერთ შეშაფხებულობდი ამდენი ხანა და ეხლა შეშაფხებულობს უარი გვითხრა ამიღდინოს პენსია თუ არა და გვითხრას ხო რომ აღარ გაძლევთ არ არის საშუალება და ვერ გაჩენიყავდის რაღაც გვატყუებს ყობიაშვილმა პენსიის აღდგენისა და ეტლის მოთხოვნით 2007 წელს მიხეილ სააკაშვილს წერილი მისწერა. პასუხიც მალევე მიიღო. პრეზიდენტობის კანდიდატი მიხეილ სააკაშვილი მეორედ არჩევის შემთხვევაში პენსიის აღდგენის საკითხის მოგვარებას დაპირდა. დიმიტრი დარბაიძეც რეგრესის პენსიონერია. ამბობს, რომ პენსიის საკითხზე თითქმის ყველა მინისტრს მისწერა, მაგრამ უშედეგოდ. უმძიმესი ტრავმა მქონდა სიკვდილის სიცოცხლეს ვებზოდი აი ესეთი ორი ოპერაცია გავიკეთე უშედეგოდ გამოდგა ორივე. წერდნენ ერთ და იგივე, არაფერი განსხვავება არ იყო ერთ და იგივე, რომ არის შეჩერებული და ვფიქრობ, ესე იგი შრომის კოდექსი კიდე დასამუშავებელი არის და ამ შრომის კოდექსის დამუშავებამდის უკვე 5 წელიწადი გავიდა და იგივე მდგომარეობაში დავჭირდა. რეგრესის პენსია 1000-მდე პირს მთავრობის გადაწყვეტილების საფუძველზე შეუწყდა. შესაბამის საკანონმდებლო აქტს წინ უძღოდა ჭიათურ მანგანუმის გაკოტრების პროცესი. 2006 წლის დეკემბერში საწარმო უკრაინელ ინვესტორებს მიჰყიდეს. სახელმწიფოს კი მათთვის პენსიონერების წინაშე ვალდებულებები არ დაუკისრებია. 30 წელია გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალი სამგორის მოსახლეობა სასმელი წყალი არ აქვს, 800 კრომ სასმელი წყლის ყიდვა უწევს. ადგილობრივების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ბუნებრივი აირის არ ქონაც არდამბლობაში კი აცხადებენ, რომ პრობლემების შესახებ ინფორმირებული არიან და სოფლის დამართულ წყალმომარაგებას უახლოეს მომავალში დაიწყებენ. ახალი სამგორის პრობლემების შესახებ ჩვენ სიუჟეტში.
სოფელ ახალ სამგორში ონგანიდან მომდინარე სასმელ წყალს იშვიათად ხედავენ. წყალს მოსახლეობა კვირაში ერთხელ წყალმზიდი ცისტერნიდან ყიდულობს. აქ 40 ლიტრი წყალი 60 თეთრიღის. ადგილობრივების თქმით, უწყლობა მოსავალი თითქმის გაანადგურა. ხალხს ნაკვეთები გაუხმა, საგარმიდამო ნაკვეთები. პირად სარგებლობაში მყოფები ერთად მართლაც აზრდოვობდა. ახალი სამგორის მცხოვრებმა რეზო აფსია ორმა წყლის მზიდი იმიზნით შეიძინა, რომ სოფელში წყალი აეტანა, თუმცა ამას ვერ ახერხებს, რადგან სოფლის ახლომახლო ყველა ონკანი გადაკეტილია. Ну, აქედან ვიღებდი წყალს, ძირითადად. მოვიდნენ, გადაკეტეს ესა. აქ რატო იღებ წყალს, აუ დამიწყეს სწორი. ხო, და მეორე დღეს რომ მოვედ, დასვარკებული იყო. აღარ შემომიშვეს. უწყლობა ახალი სამგორის ერთადერთი პრობლემა არაა. სოფელში ამ დრომდე შეყვანილი არ არის ბუნებრივი აირი. მოსახლეობის თქმით, ადგილობრივი ხელისუფლება ბუნებრივი აირის შეყვანას წლები აპირდება. ხალხი იყოს პრეზიდენტი. არ მომუშავებენ იმიტომ, რომ ოპოზიციაში ვარ. ეს ღებავენ იმიტომ, რომ წინა საარჩევნო ამბავია, მოტყუებითი ამბავია. გაზი არ შემოვაქ. 2007 წელში რომ გაკეთდა, იმის შემდეგ არაფერი არ ყოფილა. აი ახლა კეთდება ძირთავი ძირიანად, ციხესვიანად ყველა. არავითარი აქამდე არ ყოფილა. და როდის შევა გაზი ახლა? ამ წელში უნდა შევიდეს უკვე. ამ წელში აუცილებლად შევა. ახალი სამგორის მოსახლეობა გამართული წყალმომარაგების მოლოდინშია. გასადენი მილების შეღების პროცესს კი მხოლოდ წინა საარჩევნო კამპანიას უკავშირებს. ქართული ოცნების წევრი ნიკოლოზ ტიტალიშვილი პოლიციის მხრიდან დაშინების ფაქტებზე საუბრობს. ტიტალიშვილის კახეთის რეგიონის სამსახურის უშიშროების უფროსის მოადგილე სოზო ციციშვილი დაემუქრა და იმ შემთხვევაში, თუ დიდ ქართულ ოცნებას არ დატოვებს, დაჭერით დააშინა. გუშინ თვალებს სიღნაღში კოალიციის მხარდამჭერი სასაფლაოზე აიყვანეს და სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღერეს. ნიკოლოზ ტიტალიშვილის საჩევარს პროკურატურაში ორშაბათ შეიტანს. მაშანტაჟებს ჩვენი რაიონის უშიშროების უფროსი სოცო ციციშვილი, პოლიციის უფროსის მოადგილე ბესოლეკიაშვილი. ეს პირდაპირ მითითებით მოდის იმათიდან, ჩვენი ყოფილი დეპუტატიდან უგზარ აგულაშვილიდან და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე კოტე ჯანელიძედან. პირდაპირ მითითებით მუშაობენ ჩემზე, პირადად ჩემზე და ჩემს ოჯახზე, იმიტომ რომ სამი დღის წინ რაღაც შელაპარაკება მომივიდა ამ ჯანელიძესთან, რატო არ მე გაერთიანებული ქართულ ოცნებაში და რატო არა ვარ ამ პარლამენტში მთავრობაში, მიიღო ჩემთან უარყოფითი პასუხი შედეგადაც. Ну, გადავიდა ჭკვიდან და დაურეკა უკვე იმათ რა, რომ მე ვარ ვიღაც დაუმორჩილებელი, ალბათ ფიგურა რაღაც. პირდაპირ ზეწოლა წამოვიდა ჩემზე. წამიყვანეს დღეს ახლიდან, ამიყვანეს სიღნაღში სასაფლაოების ტერიტორიაზე, კოტეჯებში. უშიშროების უფროსმა და პოლიციის უფროსმა მოადგილემ, ну, იქ მესამე პირიც არ ვიცი ვინ იყო, რა ვერ ვიცი ნამდვილად, იმას ხმაც არ მოუღი, არ ვიცი ვინ არის. იყო მუქარა ოჯახის გამწარებით. ვაპირებ თავი პროკურატურას მიმართოთ საჩივრით, აღნიშნული პირების კანონმსჯელის მკაცრი დასჯასთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, ბატონ ნიკოლოზმა გააგიცხადათ, თუ ვინ მოწნაწილეობდა მის მოტაცების ოპერაციაში, ამას მხოლოდ შემიძლია მოტაცების ოპერაცია დავარქვათ. სამპომლიანი სოფელი დუშეთიდან დაახლოებით 25 კილომეტრში სოფელი ფუძნარია, თუმცა სოფლის სახელწოდების ამსახველი ტრაფარეტი არ აქვს. ფუძნარში უკვე 10 წელიწადია მხოლოდ 4 მოსახლე ცხოვრობს. ადგილობრივებმა სოფელი მძიმე პირობების გამო დატოვეს. იქ არც მაღაზია, არც სკოლა და არც სამედიცინო დაწესებულება. ფუძნარს არც ელექტროენერგია მიეწოდება. სახელმწიფო სოფლის განვითარების პროგრამის ფარგლებში გასულ წელს სამპომლიანი სოფლისთვის მხოლოდ მზის ბატარეები გამოყო. ტელევიზორი მზის ბატარეებზე მუშაობს. სოფელ ფუძნარის უხუცესი შიშობს, რომ დაჯდება და ამიტომ დიდხანს ჩართულს ვერ ტოვებს. 80 წლის შალიკო გიგაური ფუძნარის ყველაზე ძველი მოსახლეა. აქ 10 წელიწადია ძაღლთან ერთად მარტო ცხოვრობს. 13 კომლი ვიყავით აქ. 13 კომლი, ზოგი დაეხოცა, ზოგი წავიდნენ აქედან. უსინათლობა, უგზობა შეაწუხა ხალხი. აი, თან გადაგიდები. უხუცესის სახლი ფუძნარის ყველაზე მაღალ ადგილას მდებარეობს. სოფლიდან დაახლოებით 3 კილომეტრის სავალგზაზე. გზა განადგურებული და მიუვალია. მოხუცი სასურსათე პროდუქტის ამოტანსაც კი ვერ ახერხებს. დაუშვათ აქ ვკვდები. მერე საიდან უნდა ხელთ წამოთრიონ? ერთი თვია არ მინახია. ეს მინდია იარაჯულია, შალვა გიგაურის თანასოფლელი. მეზობლობის მიუხედავად ერთმანეთს თვეობით ვერ ნახულობენ. კილომეტრები და მიუვალი გზა აშორებთ.
არა, ჩემი ოჯახი ასო სკოლა არ არის საქართველოს. აქედან შეუძლებელია წახვიდა მაგალითად იქით 5 კილომეტრი ბავში ხომ უნდა წაიყვანო, მე უკან მოვიდეს ძნელი. სოფლის მძიმე პირობების გამო მინდია იარაჯულს მარტო უწევს ცხოვრება, თუმცა აქაურობას ვერ ელევა. როგორ თავად ამბობს, თავისუფალი დრო არ აქვს და ამიტომ დღეც მალე გადის. ფურთინაში მცხოვრები 4 ადამიანი მთავარ პრობლემად მაინც სოფლის უხუცესის სახლთან მიმავალ განადგურებულ გზას მიიჩნევს. გზამი და სხვა რაფია მინდა. გზა რო ეკრა მერე ყველაფერი იქნება. ფორშის სტალინის სახლ-მუზეუმის ტვერის რეაბილიტაცია დაიწყო, თუმცა ტენდერში გამარჯვებული კომპანიის გარშემო ბევრი კითხვა არსებობს. როგორ მოირგო ტენდერი კომპანიამ, რომელსაც სამშენებლო სფეროში არავითარი გამოცდილება არ აქვს, რა ბედიელი სახლ-მუზეუმთან მდებარე მრავალწლოვან ნაძვებს? პროექტის მიხედვით თანამედროვე ინფრასტრუქტურა ძალგამწონებას და ბაზალტის ფილებს შეიწირავს. სტალინის სახლ-მუზეუმი გორში 1937 წლიდან არსებობს, ბოლო ინფორმაციით კულტურის სამინისტრო მის სტალინიზმის მუზეუმად გადაკეთებას აპირებს. სტალინის სახლ-მუზეუმის სკვერის რეაბილიტაციას კვების პროდუქტების მწარმოებელი კომპანია ახორციელებს. ამის შესახებ ინფორმაცია შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. საჯარო რეესტრის კომპანია დარეგისტრირებულია როგორც კვების პროდუქტების მწარმოებელი კომპანია, რომელსაც ვალდებულება აქვს და პროფილად აქვს აღებული სავაჭრო ობიექტებში პროდუქტების რეალიზაცია რესტორნებში საქმიანობა. უკონკურენტო ასე თქვა ტენდერში გამარჯვებული გამოვიდა ეს გამოუცდელი კომპანია. ტენდერში კონკურენტის გარეშე გამარჯვებული კომპანია შპს ბოვანის რეგისტრაციის მისამართზე დღეს მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა, თუმცა გაუქმებული ქარხნის ტერიტორიაზე ამჟამად მხოლოდ დევნილები ცხოვრობენ. შპს ბოვანია პილოტ მისის ეს სიტყვა აქ მხოლოდ დევნილები ცხოვრობენ და მოსახლეობამაც დაგვიდასტურა რომ აქ არსებობს მონდავარტყოლას ბურა და ამ დროისთვის მუზეუმის სკვერში, რომლის რეაბილიტაციისთვისაც გორის გამგეობამ 300 000 ლარი გამოყო, ძველი ქვების ამოღება მიმდინარეობს. პროექტის მიხედვით დაგეგმილია ნაძვების მოჭრაც. აქ არის ძვირფასი ბაზალტის ქვები, არის სხვადასხვა სამშენებლო მასალები, რომლის შეცვლა ხდება ბეტონის მასალებით და გაუკეველია საგმი აქვს ეს ბაზალტის ქვები. ციციკაშვილი ამბობს, რომ ადგილობრივი მოსახლეობისთვის მთავარი პრობლემა ინფორმაციის ნაკლებობა. როგორც კვერის პროექტის ფოტო დანჩა, სახლ-მუზეუმთან ნაძვების ადგილას სკამების დადგმა და სარეკრეაციო ინფრასტრუქტურის მოწყობაა დაგეგმილი. გორელებს სიახლის მიმართ განსხვავებული დამოკიდებულება აქვთ. პროექტი არის კარგი, მე მომწონს, მაგრამ თუ კი ნაძვების გაკაფას დაიწყებენ, ჯერ შეისწავლონ ნაძვების მდგომარეობა. არის გასაკაფი თუ არა? გაკაფო არ მომწონს, ამას აქვს აერი და სტალინის სკვერის და მუზეუმის ბედიღვალთან დაკავშირებით ჩვენ კულტურის სამინისტროსაც მივმართეთ, სადაც გითხრეს, რომ მინისტრის არყოფნის გამო ყველა კითხვაზე პასუხს რამდენიმე დღეში გაგვცემენ. საქართველო თურქეთის საზღვრიდან 3 კილომეტრში მდებარე თემალფაშას ბაზრობაზე სავაჭრო ყოველდღურად ათობით ადამიანი გადადის. მათი ნაწილი თურქეთში უკვე წელიწადზე მეტია მუშაობს, ისინი 12 საათიან სამუშაო დღეში 20-25 ლარს გამოიმუშავებენ. თემალფაშას ბაზრობაზე ქართველების საქმიანობის შესახებ დეტალურად ჩვენ სიუჟეტში. თურქეთში სარფიდან 3 კილომეტრში ქემალფაშას ბაზრობაზე ყოველდღე ათობით ადამიანი სამუშაოდ მიდის. მათი ყოველდღიური შემოსავალი 20-დან 25 ლარია. სამუშაო დღე 12 საათიანი. ჟუჟუნა ქოქოლაძე თურქეთში ქემალფაშას ბაზრობაზე 5 წელია მუშაობს. სარფიდან თურქეთში დილის 6 საათზე გადადის. ჩაი არა რომ იმუშაო მაგალითად ფაბრიკებში 35 წელს და ასეთები არის ადგილები სხვა ახალგაზრდები. სიმართლე გითხრათ, სამუშაო რო არა, ამისთვის მოვედით ყველა აქ მუშაობ. ჩემთან მუშაობ, ჩემთან ფული მოდის, ჩემთან ხარჯი არის, მიხდი? შენთან ფაბრიკა არა, მაღაზია არა. ქემალფაშაში პირველი მაღაზია ელდარის თანთიურმა გახსნა, მანჯერ საქართველოში ფასები დაადგინა. იყო ბათუმის ხოფაზე და თბილისის ლილოს ბაზრობაზე. მაღაზიათა ქსელი აქვს ტრაპიზონში, ორდუხსაძე სამსუნში. მასთან სულ 10 ქართველია დასაქმებული. მაღაზა პირველი სარფში გააგით, პატარა მაღაზა ჰქონდა ჩვენი იქ. მე რო მაღაზა მესამე მეოთხე რა, ასე დიდი ბაზრობა იქნება. ქართველი მუსტაფა ასე უწოდებს თავს კიდევ ერთ თურქული მაღაზიის მფლობელი. იგი საქართველოში გამკაცრებულ საბაჟოს წესებს იწუნებს და ამბობს, რომ თავრობამ თავის ხალხზე მეტად უნდა იზრუნოს.
გამბაზებაზე რომ ცოტა გადაახტებიან, ეს ხალხმა ვერ იტანენ, ვერ გადაიხადენ. ისე თქვენ ტამოჟნია შეებრალოს ნა ხალხზე ანე. დიდი ტრილერებით კი ვის მიდიან. იმათ გადაახტებიან, ასახტებიან, იმათ ფული არანა. აქ ახლა ვინმეს კი არ უჭირეს აქ არ გადმოვა. თურქეთიდან 500 ლარი საქონლის შემოტანა განბაჟების გარეშე თვეში ერთხელ ყველა ადამიანს შეუძლია. ეს მხოლოდ მათთვისაა აკრძალული, ვინც იქ მუშაობს და საქართველო თურქეთის საზღვარს ყოველდღე კვეთს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვრცობ დაეროს გენერალური ასამბლეის რეზოლუცია სირიის ოპოზიცია მესალმება დოკუმენტი ოფიციალურ დამასკოს სისხლის ღრის შეჩერების წინ მოუწოდებს. მასში ასევე საუბარია სირიაში ხელისუფლების შეცვლის აუცილებლობაზე რეზოლუციის წინააღმდეგ ხმა 10 ქვეყანასთან ერთად რუსეთმა და ჩინეთმა მისცეს. გაეროს გენერალურმა ასამბლეამ სირიასთან დაკავშირებით რეზოლუცია მიიღო. დოკუმენტი ოფიციალურ დამასკოს მძიმე საბრძოლო ტექნიკის გამოყენების შეწყვეტისა და ქალაქებიდან სამხედრო ძალების გაყვანისკენ მოუწოდებს. იგი ასევე მხარს უჭერს სირიაში ხელისუფლების შეცვლას და გაეროს უშიშროების საბჭოს უმოქმედობის გამო აკრიტიკებს. რეზოლუციის მიღების მთავარი ინიციატორი საუდის არაბეთი იყო. Today is a victory for the Syrian. დღევანდელი დღე სირიელი ხალხის გამარჯვების დღეა, რომელმაც საერთაშორისო საზოგადოების ერთსულოვნება დაგვანახა. გაერო სირიელი ხალხის ტანჯვის მიმართ გულგრილი ვერ იქნება. დოკუმენტს მხარი 123-მა ქვეყანამ დაუჭირა, წინააღმდეგ კი 12 წავიდა. მოწინააღმდეგეთა შორის ტრადიციულად რუსეთი და ჩინეთი იყვნენ. Российская делегация сожалеет. Кайროს გენერალური ასამბლეის მიერ მიღებული რეზოლუცია სირიის კონფლიქტს უფრო აღვივებს და ხელს უშლის დაპირისპირებულ მხარეებს შორის დიალოგის დაწყებასა და პრობლემის მშვიდობიან გზით მოგვარებას. ჰუმანიტარული რიტორიკის ფასადის უკან სირიის ოპოზიციის შეერაღებული მებრძოლების მხარდაჭერა იმალება. ცნობილი ქვეყნები ოპოზიციურ ძალებს აფინანსებს და იარაღით ამარაგებენ. სირიის დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა დაცული უნდა იყოს. ქვეყნის მომავალიბები სირიელმა ხალხმა თავად უნდა გადაწყვიტოს. გარეძალები სირიის კონფლიქტს ვერ მოაგვარებენ. ჩინეთი რეჟიმის ძალადობრივი გზით შეცვლის წინააღმდეგია. დოკუმენტს, რომელსაც ოფიციალური მოსკოვი და პეკინი მხარს არ უჭერენ, იურიდიული ძალა არ გააჩნია. მისი მიზანია გაეროს უშიშროების საბჭოზე ზეწოლის გაძლიერება. გენერალური ასამბლეის გადაწყვეტილება სირიის ოპოზიციის ნაციონალური საბჭო მიესალმება. მას შემდეგ რაც გაეროს უშიშროების საბჭოს კარი ჩვენთვის დაიხურა შექმნილი ვითარებიდან გამოსავლის მოძებნას სხვა გზით ვცდილობდით. გენერალური ასამბლეის რეზოლუცია კი ჩვენს ინტერესებშია. პარალელურად დოჰაში მინისტერიალზე სირიის მეგობარმა ქვეყნებმა და არაბთა ლიგამ რეზოლუციის პროექტი დაამტკიცეს. საბოლოოდ ყველა ეს ძალისხმევა ასადის რეჟიმს ბოლოს მოუღებს. სირიაში ამასობაში საბრძოლო მოქმედებები არ წყდება. ამ წუთებში დამასკოსსა და ალეპოში სამთავრობო ძალებსა და ამბოხებულებს შორის შეიარაღებული დაპირისპირება მიმდინარეობს. 17 თვიან კონფლიქტს 19000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ისრაელი ირანს თავს ვერ დაესხმება, განაცხადა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მოსკოვში გამართულ საგანგებო პრესკონფერენციაზე. ირანის ბირთვული შეიარაღების თავიდან ასაცილებლად თელავივი ირანის ატომურ სადრურებზე თავდასხმას არ გამორიცხავს. დასავლეთი შიშობს, რომ ირანი ბირთვული იარაღს სამხედრო მიზნებისთვის გამოიყენებს. თეირანი უარყოფს ბრალდებებს და აცხადებს, რომ ბირთვული პროგრამა მას მხოლოდ მშვიდობიანი მიზნისთვის ჭირდება. ირანელმა დიპლომატმა თეირანის წინააღმდეგ დასავლეთის სანქციებზეც დააკეთა კომენტარი. მისი თქმით, ირანის სანქციებს უკვე 30 წელია შეგუებული. ეს მოდელი გაერო სპეციალური წარმომადგენლის კოფიანანის დადადგომასაც გამოეხმაურა. This process cannot be open-ended. It is urgent that our consultations ცუხვა რომ უშიშროების საბჭოს ზოგიერთი წევრის გამო ანანის სამშვიდობო გეგმა ჩავარდა და მან პოსტი დატოვა. თურქეთის ოპოზიცია ბარაკ ობამას ფოტოს აპროტესტებს, რომელიც შეერთებული შტატების პრეზიდენტისა და თურქეთის პრემიერ-მინისტრის სატელეფონო საუბრის დროს არ გადაღებული. პრეზიდენტ ობამას ხელში ბეისბოლის ბიტა უჭირავს. ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა ეს ფაქტი თურქეთის ერის შეურაცხყოფად მიიღეს. პოლიტიკური ოპონენტები რეჯეპ ტაიპ ერდოღანს რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ბელარუსსა და შვედეთს შორის დიპლომატიური სკანდალია. ბელარუსის ხელისუფლებამ აიძულა შვედეთის ელჩი ქვეყანა დაეტოვებინა. ოფიციალური სტოკჰოლმის საპასუხოდ ქვეყნიდან ბელარუსის ელჩს და ორ დიპლომატს აძევებს. ორ ქვეყანას შორის დიპლომატიური ურთიერთობის დაძაბვა ერთი თვის წინ შვედური პიარ კომპანიის მიერ ბელარუსში დემოკრატიის მხარდამჭერი პროკლამაციების გავრცელებას მოჰყვა.
Беларус შვედეთის ელჩი არ გაუძევებია მას აკრედიტაცია არ განუახლეს. ბატონმა სტეფან ერიქსონმა მინსკში 7 წელი იმუშავა, რაც საკმაოდ ხანგრძლივი დროა. ამ პერიოდის განმავლობაში მისი საქმიანობის მიზანი ბელარუსსა და შვედეთის შორის ურთიერთობების გაღრმავება არ იყო. იგი პირიქით ამ ურთიერთობების საზიანოდ იქცეოდა. სოფლიო შესაძლოა ახალი რეკორდის მომსწრე გახდეს. ბანქოთი ბოსნეულის დაჭრაში დინესის რეკორდის მოსახსნელად ჩინელი მამაკაცი ემზადება. იეტონგსინი ამისთვის უკვე 10 წელია ყოველდღე ვარჯიშობს. მომავალი რეკორდსმენი კითხვდა საზამთროს ბანქოს როლით 2 მეტრის დისტანციიდან ჭრის. მისი საუკეთესო შედეგი 47.2 წამში 12 ტიტრის დაჭრაა. ტონგსინი დაარწმუნებულია, რომ წლის ბოლოსთვის 18 ტიტრის დაჭრა 60 წამში შესაძლებსაც მისემ საშუალებას დინესის რეკორდსმენი გახდეს. 48 წლის ჩინელი მამაკაცი სკოლის ავტობუსების მენეჯერია. ჩვეულებრივ დილით ერთ საათს ვარჯიშობ, შემდეგ გამამხნევებელ ვარჯიშებს ვაკეთებ ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად. ნაშუადღესაც 2 საათს ვარჯიშობ და დიდი იმედი მაქვს, რომ რეკორდს მოხსნი. ახალი პოეტური კრებული ჩიხი და პოეტ ნოდარ კვეჟერაძე ფსევდონიმით ნუკრი ბერეთელი ლიტერატურის მოყვარულთა საზოგადოება ვიწრო წრეში საკმაოდ პოპულარული პოეტის ლექსების პირველი კრებულის გამოსვლას ელის. როგორ ემზადება თავად ავტორი ფართო საზოგადოებასთან პირველი შეხვედრისთვის, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ნუკრი ბერეთელი მისი ფსევდონიმია. პროფესიით ფიზიკოსი, დიდხანს ლექსებს თავისთვის წერდა. წიგნის დაბეჭდვის შესახებ მეგობრების გამუდმებულ თხოვნებს უარით პასუხობდა. მე მიხვდა, რომ ეს ამპარტავნებას ემსგავსებოდა და პირველ კრებულზე ფიქრი დაიწყო. ჩიხი პოეტის პირველი წიგნია. ცოტა უხელავ. ინტერვიუს გამო არა, უბრალოდ კითხველთან შეხვედრის გამო ყოფილა. რაღაცნებათ აღელვა. ბრმა ბიჭის ლექსი, ბრმა სტუმრის ლექსი. ერთი შეხოდით ამ მსგავსი სათაურების მიღმა ერთმანეთისგან განსხვავებული თემა, განწყობა, რიტმი და რითმა. ლექსის სათაურით არასდროს ვერასდროს ვერ ვიწყებ და არ ვიცი, ალბათ ასეც უნდა იყოს ლექსი. რო დაიწერება, რაღაც პერიოდი გაივლის, შეიძლება თემაც გაიაროს და საერთოდ ვერ წავიკითხო. ნუკრი ბერეთელის კრებული გამომცემლობა ინტელექტმა დაბეჭდა. პოეტის ლექსებით გამომცემლობა ჯერ კიდევ მაშინ დაინტერესდა, როცა გამოვიდა კრებული სახელწოდებით 100 ლექსი, სადაც ბერეთელის შემოქმედება 33 ქართველი პოეტის ლექსებს შორის მოხვდა. ისე მიძნელდება წერა, როგორც არასოდეს, ჩემი მინაულული კერაც მიცივდება სოფლად, გულზე ლაქასავით ჭრელი, უნდა ამოგშორდე. იქნებ გავამართლო ჩვენი ვარსკვლავებთან ყოფნა. ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ ამ მიმართულებით სხვა პოეტების გამოცემაც, განსაკუთრებით მათი, ვისაც არ აქვს ჯერ პირველი პოეტური კრებული. ერთ-ერთი მათგანი, თქვათ, იყო სალომე ბენიძეც, რომელიც წელს გახდა საბას ნომინანტი და ლაურეატი საბოლოო ჯამში. ერთ-ერთი მათგანი იყო სწორედ 33 ავტორიდან. ახლა არის ნუკრი და უცნობად გავაგრძელებთ ამ მიმართულებით. ჩიხი დიოგენეს წიგნის მაღაზიებში 7 აგვისტოდან გაიყიდება. ასე იყო გასული დღე მეცხრე დღეს ეთერში და ის თემები, რომლებიც მე და ჩემმა კოლეგებმა თქვენთვის მოვამზადეთ. მე მშვიდობიან ღამეს და სასიამოვნო კვირა დღესთვის. ურთიერთობა რომ გვიყურეთ ნახვამდის.